ამერიკის სამ შტატში, ალაბამაში, ლუიზიანასა და ფლორიდაში საგანგებო მდგომარეობაა გამოცხადებული. მექსიკის ყურეში ჩაღვილმა ნავთობმა ამერიკის შეერთებული შტატების სანაპიროს მიაღწია. პენტაგონი ეკოლოგიურ კატასტროფასთან საბრძოლველად ეროვნულ გვარდიასა და სამხედრო თვითმფრინავებს აგზავნის. სამხედროები ლაქის თავზე სპეციალურ ნივთიერებას გაუშვებენ, რომელიც ნავთობს წყალში გახსნის. ოპერაციის მსვლელობას ძლიერი შტორმი აფერხებს. ტალღებს სანაპიროზე ტონობით ნავთობი გამოაქვს. ნავთობის ლაქა ბრიტანული კომპანიის ბრიტიშ პეტროლიუმის ნავთობ მომპოვებელი ბაქანის აფეთქების შედეგად გაჩნდა. მექსიკის ყურეში ნავთობის ლაქის ლიკვიდაციის ოპერაციას ამერიკის შეერთებული შტატების პრეზიდენტი ბარაკ ობამა თავად ხელმძღვანელობს. ობამას ადმინისტრაციამ კომპანიებს მექსიკის ყურეში ახალი ჭაბურღილის გათხრა უგრძალა მანამ, სანამ არ გაეგება ბრიტიშ პეტროლიუმის ჭაბურღილზე მომხდარი ავარიის მიზეზები. ბრიტანული ნავთობ მომპოვებელი კომპანია მომხდარი ინციდენტის გამო მსოფლიოს კრიტიკის ობიექტი გახდა. ნავთობის ლაქა კი ზრდას განაგრძობს. მექსიკის ყურეში 1500 მეტრის სიღრმეზე გათხრილი ჭაბურღილიდან დღეღამეში საშუალოდ 5000 ბარელი ნავთობი იღვრება. საფრთხე შეექმნა მექსიკის ყურის ფაუნას. იძულებული ვიქნები ახალი სამსახური ვეძებო. ეს ლაქა ჩვენ გაგვანადგურებს, ამბობს მეთევზე. ექსპერტების თქმით, ნავთობის შეჩერებას რამდენიმე კვირა მაინც დაჭირდება.